აგრძელებთ ავიაბაზარზე საუბარს, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ეს სექტორი. ჩვენ ჟურნალისტი მარიამ ჭედლიშვილი დაინტერესდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. მარიამ, როგორ აფასებენ პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირდაპირ ავიამიმოსვლის რეალისტურ პერსპექტივას საავიაციო სფეროს სპეციალისტები, ასევე რა პრობლემებზე საუბრობენ კერძო სექტორის წარმომადგენლები გისმენთ? საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პირდაპირ ავიამიმოსვლის დაწყების მიმართ პოზიტიური მოლოდინი აქვთ ამერიკის სავაჭრო პალატაში. ორგანიზაციის პრეზიდენტის განცხადებით, ბიზნეს სექტორის ნაწილი ორ ქვეყანას შორის პირდაპირ ავიარეისების არარსებობას ინვესტიციების შემოფერხებელ ფაქტორად მიიჩნევს. ფრენების დაწყება კი ბიზნესის წახალისებას და ამერიკიდან როგორც ტურისტების, ისე ინვესტიციების მოზიდვასაც შეუწყობს ხელს. მოხარულები ვართ იმ შეხვედრების გამო, რომლებიც მინისტრმა თურნავამ გამართა United Airlines-თან და Delta Airlines-თან პირდაპირ ფრენების თაობაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური თვალსაზრისით, ვინაიდან ავიაკომპანიები ნახავენ მოგებას, გაიზრდება ბიზნეს მიმოსვლა და შესაძლოა ორ ქვეყანას შორის გამარტივებული და გაღრმავებული ბიზნეს ურთიერთობები გახდეს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებების წარმატებით დასრულების საწინდარი. ამასთან ბევრი სახელმწიფო მოხელეა, რომელსაც ხშირად უწევს ამერიკასა და ამ რეგიონ შორის მოგზაურობა და საქართველო არის ერთგვარი ჰაბი ამ რეგიონში თავისი ღიაცის პოლიტიკით, რომელსაც შეუძლია მოიზიდოს მეტი მოგზაური სხვადასხვა ქვეყნიდან სწორედ იმის გამო, რომ აქედან შტატებში პირდაპირი ფრენის შესაძლებლობა იქნება. განსხვავებული პოზიცია აქვთ საავიაციო სფეროს სპეციალისტებს. არასამთავრობო ორგანიზაცია Hub Georgia-ში მიაჩნიათ, რომ საქართველოში პირდაპირი ავიამიმოსვლის დაწყებაზე ისეთი ავიაკომპანიების დათანხმებამ, როგორებიც მაგალითად United Airlines-ი და Delta Airlines-ი არიან, ფაქტობრივად შეუძლებელია, რადგან სათანადო კომერციული ინტერესი არ არსებობს, ბაზრის სიმცირიდან გამომდინარე. რაც შეეხება ქვეყნის საავიაციო ჰაბად ჩამოყალიბებას, ორგანიზაციის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ ამ მიზნის მიღწევა ადგილობრივი ავიაკომპანიების ხელშეწყობის გარეშე შეუძლებელია. ჩვენ ვართ ერთგვარად წოდებული მოჯადოებულ წრეში ჰაბების, ეს არის მოსკოვის ჰაბი, ეს არის სტამბულის ჰაბი, რომელიც არც ერთ შემთხვევაში ტრანსატლანტიკური ფრენების განხორციელებას ისეთი ქვეყნიდან, როგორც არის საქართველო, ანუ 3 მილიონ ნახევრიანი ბაზარი, არ მისცემს შესაძლებლობას არც ერთ უცხოურ ავიაკომპანიას შემოვიდეს საქართველოს ბაზარზე. მიუხედავად იმისა, რამ ხელა იქნება დაინტერესება. ერთის ხრივ რომ გზავნაკადი არ არის და უბრალოდ არ შემოვლენ, მაგრამ შემოსვლის შემთხვევაშიც ნებისმიერ დროს კონკურენტი ავიაკომპანიები, ამ შემთხვევაში ეს არის თურქეთში არსებული ჰაბი Turkish Airlines-ი, ასევე მოსკოვში Aeroflot-ი, ნებისმიერ დროს შეძლებენ უბრალოდ დემპინგური, ანუ ავიაბილეთებით ბაზრიდან განდევნონ ესეთი ავიაკომპანია. რაც შეეხება საავიაციო ბაზარზე არსებულ გამოწვევებს, როგორც არასამთავრობო, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის მიუღებელია ბიუჯეტის მიერ ისეთი დაბალბიუჯეტიანი უცხოური ავიაკომპანიების ფინანსური მხარდაჭერა, როგორებიც ვიზეარი და რეინიარი. ავიაკომპანია Georgian Airways-ში აცხადებენ, რომ 2016 წელს საქართველოს მთავრობის მოთხოვნით კომპანიამ 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა, რათა ევროპაში 12 ახალი მიმართულებით დაეწყო ფრენა. მოგვიანებით კი იგივე მიმართულებები მთავრობის ხელშეწყობით დაბალბიუჯეტურმა ავიაკომპანიებმაც დაამატეს. Georgian Airways-ი კი არაკონკურენტულ პირობებში აღმოჩნდა. შედეგად კომპანიის გენერალური დირექტორი არ გამორიცხავს, რომ Georgian Airways-მა ევროპის იმ მიმართულებებით ფრენები შეწყვიტოს, სადაც ვიზეარი და რეინიარი დაფრინავენ. იყო დარტყმა ჩვენი კომპანიისათვის. დღეს დაგეგმილია კიდევ ერთი ახალი low cost-ის შემოყვანა, ვიზეარს დაემატება რეინიარი და ისიც განახორციელებს ჩვენს მიმართულებებზე, რომლებზე ჩვენ დავიწყეთ ფრენა, განახორციელეთ ჩვენი ქართული ეროვნული ინვესტიციები, შემექნება კიდევ ერთი low cost-ერი, რომელიც დემპინგს განახორციელებს ჩვენი ფასის და სიმართლეს გეტყვით, ბიზნეს ფინანსური გათვლებიდან გამომდინარე დღეს კომპანიაში Georgian Airways-ში ჩვენ განვიხილავთ, რომ შეწყვიტოთ იმ ევროპის მიმართულებებზე ფრენები, სადაც ვიზერი დაფრინავს და რაინერი. მეტყობა ფინანსურად უბრალოდ არის დამღუპველი კომპანიისათვის, თუ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით ფრენას. Georgian Airways-ში მთავრობასა და დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიებს შორის გაფორმებული ხელშეკრულებების გასაჯაროებას ითხოვენ. იგივე მოთხოვნა აქვთ არასამთავრობო სექტორისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ისინი მთავრობის მიერ ამ მიმართულებით გაწეული ხარჯის ეფექტიანობას ეჭქვეშ აყენებენ. რომელიმე ქვეყანა მაჩვენონ, სადაც ანუ მოსახლეობა არის ღარიბი, ანუ აქედან ვიღებთ ფულს და უცხოურ ავიაკომპანიას უხდით, რომ შემოიყვანოს ღარიბი ტურისტი.
ანუ ბიუჯეტური ტურისტი ნიშნავს იმას, რომ ეს არის ბიუჯეტური. ანუ ის ქვეყანაში ჩამოდის, ანუ მისი დანახარჯი არის, აი პირდაპირ რო შევადაროთ, პირდაპირ შედარება რო გავაკეთოთ, ხო იმ სუბსიდირებასაც შეიძლება ის თანხა არ მოიღოს, რაც რითაც სუბსიდირება მოხდება. იმიტომ რომ ეს არ არის ის სეგმენტი, რითაც შეიძლება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას ხელი შეუწყოთ. ჩვენ გვაინტერესებს როგორი რაფორმით ხდება სუბსიდირება, რა რაოდენობის თანხები უშდება ბიუჯეტს იაპი ფრენებისათვის, რამდენად სწორად არის შერჩეული ევროპის ქალაქები, საიდანაც ხორციელდება ფრენა. ძირითადად ხომ არ არის შერჩეული ისეთი ქალაქები, სადაც არიან ქართველი იძულებით გადაადგილებული პირები და თუ საქართველოს მოქალაქეები და ძირითადად ტურისტების ნაკადების მოსაზიდად ხდება ეს თუ ჩვენი მოქალაქეების იაფად გადაადგილებისათვის. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირდაპირი ავიამიმოსვლის დაწყება და ქვეყანაში ამერიკული ავიაკომპანიების შემოყვანა სურს. სპეციალისტები და კერძო სექტორის წარმომადგენლები კი საავიაციო სფეროში არსებულ გამოწვევებს ამახვილებენ ყურადღებას და მიიჩნევენ, რომ ქვეყნის საავიაციო ჰაბად ჩამოყალიბებისთვის სულ სხვა მოდელზე მუშაობაა საჭირო. დიდი მადლობა მარიამ. მარიამ წადგეშულმა გაგვაცნო, თუ როგორ აფასებს კერძო სექტორი ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირდაპირი ავიამიმოსვლის პერსპექტივას, ასევე რა პრობლემებზე საუბრობს უკვე არსებულ ავიაფრენებთან დაკავშირებით.